ღვთისმშობლის შობის ტაძარში ერთი უნიკალური ფრესკაა, სადაც მსოფლიო საეკლესიო კრების მთელი ციკლია გამოსახული. ღვთისმშობლის მოზაიკა კი თავისი სტრუქტურით გამოირჩევა და ბიზანტიურ კართან ასოცირდება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნარტექსის სივრცეში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სივრცე სწორედ თავისი მოხატულობით. აქ ასახულია მსოფლიო საეკლესიო კრებები, მთელი ციკლი და ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა, იმიტომ რომ აი ეს მოხატულობა თქვენ ხედავთ მხოლოდ ფრაგმენტს, იმიტომ რომ ეხლა ეს ხარაჩოებშია მთელი სივრცე და ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ქართულმა მხატვრობამ შემოგვინახა მსოფლიო საეკლესიო კრებების ყველაზე ადრეული გამოსახულება, ოღონდ ციკლის. მეთორმეტე საუკუნისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სამონასტრო კომპლექსი. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ღვთისმშობლის უნიკალური მოზაიკა იმ ქართულმა სკოლამ შექმნა, რომელიც შესაძლოა გელათის აკადემიაში არსებობდა. საზოგადოება ივერიისა. დატოვე შენი კვალი ისტორიის ახალ ფურცელზე.